Who lets the monster grow? Who lets the dogs up? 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 მეგობრებო, უთხარი ვერ ვეუბნები. აი ახლა ვილაპარაკებ და მომისმინეთ ყველან თქვენს ასევე. ესე იგი მეგობრებო, WHO იგივე WHO, იგივე ჯამნოს ქართულად ჯამნო და ასე შემდეგ, მოკლედ ერთი სიტყვით მარინოს მომისმინე ჯამნომ გადაწყვიტა, რომ საქართველოსში აცრები დააკანონოს. გინდა არ გინდა, ეგ შენი გადასაწყვეტი არ არის. წყვიტავს ჯამნო. ჯამნო. ჯანმრთელობის ჯამნო. ხო ესეა ჯამნო? ჯანმო გოგო რა? ჯანმო თუ ჯამნო? არა, ჯამნო, ჯამრთელობის ჯანდაცვის რაღაცა ერთ საერთო ჯანდაცვის ნაციონალური მოძრაობა თუ რაღაც ესეთი. ხო, ლაივში ვამბობ. ჯამნო, მე ვიცი რომ ჯამნო ქვია, ჯანმნო ქვია თუ ჯამნო, მაგას ქვია WHO. რაც იგივე ნიშნავს WHO. Win. 666 ასე. ეხლა ამ სიტყვებს გაიგებს ის, ვინც ჩემს ვიდეოს ფასადებნებდა და დანარჩენს ეგონება რომ ვბოდავ. ოკეი, ეგაც არ არის გასაკვირი. ეხლა მე ვბოდავ თუ არ ვბოდავ, ეს არ წყვეტს საკითხებს. საქმე იმაშია, რომ გადაწყდება ეხლა, ვისაც ჩარჩო გარღვეული აქვს, ვისაც ნათელი გონება აქვს და ვითამ რა სიტყვას ჯამნოს? ჯანმო არ არის ხახო, ჯამნო არ ქვია, ერთ ჯანმო ქვია თუ ჯამნო ქვია? რომელია მართალი, ჯამნო თუ ჯანმო? სულ ერთია, ვიცით რაზეც ვლაპარაკობთ, ხო? ვიცით. ეხა ის ერთი ასო წინ იქნება თუ უკან შესაკრეთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება, ხო ესია? დამეთანხმებით ეგრე. ეხა რა ხდება მეგობრებო, ჩვენ აი დღეს ვქონდა ესეთი საუბარი რა, ძალიან მნიშვნელოვანი პირთან. ესე იგი, არსებობს ესეთი სისტემების დანაწილება, უკვე სისტემები იშლება და სისტემები დგება. ანუ რომელი სისტემების იშლება, დაშლას მოყვება ახალი სისტემების დანერგვა. აი ესეთი სისტემები, როგორიც იყვნენ დღემდე, რელიგია, სექტები, პოლიტიკოსები და ასე შემდეგ, პარლამენტი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი, სკოლა ასევე, სამედიცინო დაწესებულებები, აი ეს ყველაფერი უკვე თანდათან იშლება და შემოდის ახალი სისტემები. ეხლა არის სისტემების დაშლის შემთხვევაში გამოფხიზლებული ხალხი, რომელიც არის და რომელიც გალიაში არ დარჩა, რომელმაც გალია გაარღვია და აი ამ გალიაში როგორც მაიმუნები ზიან ხოლმე, ხო? დავალება აქვს, აქედან იქ გადადიან, იქიდან აქ გადადიან და მაგათ გონიათ, ან არ გონიათ, მაგრამ ესე ჩანს, რომ მაგათი ცხოვრების მისია და დავალება არის აქედან იქ გადასვლა, საჭმელის ჭამა, მიაწოდებენ საჭმელს, შეიძლება ეს არის მაგათი ცხოვრება, თქვათ, გონიათ მაგათ, ხო? შეიძლება არ გონიათ, მაგრამ ჩვენ ესე ვხედავთ მათ. ასევე არსებობს კაცობრიობაში, აი ამ სისტემის დაშლის დროს, ზოგიერთ ადამიანს გონია, რომ სამსახურში წავა, სახში მოვა, თვის ბოლოს გადაუხდიან ხელფას, ამ ხელფასით საკვებს უყიდის თვის გამალობაში თავის შვილებს, თუ თვითონ, თუ თავისთვის, თუ რაღაც. აი ეს გონია, რომ ეს გალიაში გამოკეტილი ხალხი, რომელსაც გონია, რომ ამ მაიმუნებივით, რომ აქედან იქ მიხვალ, იქიდან აქ გადმოჭდები, ფულს მოგცემენ, პირში ჩასაჭვილ ჩაგიდებენ, ეს არის ცხოვრება. ხან აგიცრიან, რა ვიცი, რასამცრიან, მაგრამ აგიცრიან, ხან არ აგიცრიან, ხან ექიმი გეტყვის, რომ უი ყური აქ ტკივა და ეს წამალი უნდა მიიღო, უი ეს ჰაერი მოიწამლა და ეხლა ეს წამალი უნდა მიიღო. მოკლედ ამ სისტემების ჩამოყალიბებული სისტემები აქამდე რაც იყო, ძველი სისტემები თანდათან უკვე იშლება, იმიტომ რომ აღარ მოძრავს, მოძველ და დრო მოჭამა თავისი სისტემა, ეს სისტემა. ამიტომ ეხლა შემოდის ახალი სისტემები. იგი ოღონდ როგორი სახით, იცი? როგორც ქრისტე მოირგეს იმებმა თვითონ, ღვთლებმა თვითონ მოირგეს რა. სინამდვილეში ქრისტე ვაფშე სხვა რამის იძახდა, მაგრამ თვითონ მოირგეს, ვითომ ახალი სისტემა შემოიტანეს და ვითომ მოაწყეს რეფორმა. ანუ როგორი რაღაცა გააკეთეს, იცი? ეხლა როგორც ხდება, შემოვლენ, დაგაჯერებენ, რომ ეს შენი ჯანმრთელობისთვის ხდება. ნუ ბევრი
არაგონს მოსული მაიმუნი, აი ამ შემთხვევაში გადატანით ნიშნობით. ვამბობ იმ გალიაში გამოკეტილი მაიმუნებიდან ბევრი მიხვდება, ბევრი ვერ მიხვდება, ბევრი იგივე დარჩება, იგივე სისტემაში, იმიტომ რომ ზალა აღარ ყოფნის, მას ურჩევნია ყოველ დღე ჩაუდონ პირში საჭმენი და აქედან იქ მივიდეს და იქიდან ადან ბემდე მივიდეს, ვედანამდე გადმოვიდეს. დაინახოს რამდენიმე ადამიანი, რომელიც მას უყურებს და აკვირდება, უი რა კარგია მაიმუნი, დავინახეთ, უი რა კარგია მაიმუნი, ბავშვო ნახე მაიმუნი. აი ესეთები, ესე წარმომიდგენია მე ის ხალხი, ვინც ჩარჩოში ზის. და მერე რა ხდება, იცით მეგობრებო, ვინც ჩარჩოდან გასულია და ვინც უკვე გონც მოსულია, რომელიც უკვე არის განდეგილივით, ანუ განდეგილი ის არის, რომ როდესაც სისტემას შენ უხურებ და ხედავ, რომ სისტემა აბსოლუტურად დამონებულია, ხო? შენ იმ სისტემის ნაწილი აღარ ხარ, იმიტომ რომ შენ ხარ უკვე ესა შეთქმულების ნაწილი. ანუ ესეთ ხალხს შეთქმულების მიმდევარს უწოდებენ, თუ შეთქმულს. Ну, რაღაცა სხვა აზრები გაუჩნდა. გარეთ არის, გალის გარეთაც რა, გარეთ გალის გარეთ დგას და იქიდან ამ ხალხს აკვირდება. და იძახის რომ ხალხო ნახეთ გალიაში ზიხართ და ისინი ეს გალიიდან ესენი ეუბნებია რომ არა შენ შეთქმულებას აწყობ, შენ რაღაცეები გაგიჟდი შენ რა და სინამდვილეში ხა ხდება რაღაც სოციალური სფერო რომელიც დარჩა იმ გალიაში ერთად ხო არის ნუ ამ ერთ ბირთს გამოიყო ეს ერთი გონება მოსული ადამიანი ხო ამ შემთხვევაში გონება მოსული ადამიანი გარედან აკვირდება, ცდილობს რომ ამეთ გააგებინოს, რომ ხალხო გამოფხიზდით, გალიაში ხარ, რაღაცა ეს არ არის თქვენი მისია სხვა რამეა, თქვენი მისია გათავისუფლება, თავის გათავისუფლება და ასე შემდეგ. და ეს გამდეგილივით ჩანს, რომ იქიდან რაღაცეებს ყვირის და არ ესმის ამ ხალხს, რას ყვირის და რა თქვა და ეს გიჟი ხო არ არის, ამან გარეკა და მარტო ჩანს რა, ის მარტოა და ასეთი მარტო მდგომები ბევრი არიან, მეგობრებო და სწორედ აი ესეთი მარტო მდგომები გალიიდან გასულები, ანუ ჩარჩო გასულები. ეხლა მოგინდა მაინც ამის ამისადუღება. ხო და ჩარჩო გარღვეულები, ისინი ერთმანეთს იპოვიან, მეგობრებო და სწორედ იმ სისტემას, რომელიც ამ გალიაში შემოვიდა და მაიმუნებს აჯერებენ, რომ აი თქვენ უნდა აიცრათ, იმიტომ რომ გაჩნდა ჭირი და თქვენ რომ მოკვდეთ, მე ჩვენ რა გვეშველება? ჩვენ ხო შენ თქვენზე ვზრუნავთ და ეს მაიმუნებიც ხო თქვენზე ვზრუნავთ, კი ჩვენზე ვზრუნავთ, ეხლა უნდა გავიცრათ, თორე ჩვენ რა გვეშველება მე რო არ ვიცხოვრებთ, ვისაც სიკვდილზე შინია გამოჩდება. ა დაუდებენო ხო პურს და ფულსო და ეთყვიანო აიჩიეთო რელიგიას და პურს და ფულს კი არა რწმენას და რელიგიასო მაინც და მაინც ის ხო არ არის ახლა ქრისტიანობა ქრისტიანობის გარდა კიდე სხვა რელიგიები არიან გონს მოსული მაგრამ ჩვენ ამ ჩვენ სივრცეში არის ქრისტიანობა რომელიც გონს ჭეშმარიტ ქრისტიანობას გონს მოყავართ ახლა მამაოები პირველები გაიქცევენ და აიცრებიან ნახე თუ არა პირველ რიგში პატრიარქი გამოაცხადებს რომ უნდა ავისრათ ეს ჩვენი ჯანმრთელობისთვის კარგია და ესენს დაეტაკებიან და აი პატრიარქმა თქვა გამოცხადება ქონდა ეს და ის და იქ ინცესტი დააკანონა პატრიარქმა თქვა კანონიერია მე პატრიარქი იტყვის უნდა ავისრათ მე ხალხი იტყვის კი უნდა ავისრათ პატრიარქმა თქვა და ეს ყველა სისტემაში მყოფი ხალხი ვინც აი ესე მარიონეტებივით რასაც განუცხადებენ იმას მიყვებიან ესე ცხრებივით აი ესე ხო? სწორედ ესეთი ხალხი დარჩება ისე იმ სისტემაში, სისტემა შეიცვლება. ეს ხალხი კარგად როგორ გითხრათ, ამოწურავენ ამ ხალხის სისხლს და ყველაფერს, ხორციან ტყავიან გაატყავებენ და ის სისტემის გარეთ გასული ხალხი, რომელიც შეიკრიბება, აი როგორც დაგვიბარეს ჩვენმა წინაპრებმა რა, ერთ-ერთმა ასევე ბაბებერმა გაბრიელმა, ისინი ერთად შეიკრიბებიან, რა ვიცი, გადარჩებიან ალბათ სავარაუდოდ ტყეში მოსული რაღაც ფოთლებით, იქ არ ექნებათ მეურნეობის საშუალება ტყეში, თორე სისტემიდან რომელი დაგანებებს შენ ტყეში გახვიდე, ყველაფერი მისაკუთრებული აქვთ. ტყეში გახვიდე და იქ იცხოვრო. არა მეგობრებო, ეგ თქვენ ვერ გადაგარჩენ. დაივიწყეთ რომ მეურნეობას ტყეში ან სადმე სადღაც ველზე, სადაც არ არის ხალხი, იქ რამეს გააკეთებთ. რატო ვერ გააკეთებთ? იცი, ყველგან ხალხია, სადაც არ უნდა წახვიდეთ, ყველგან კონტროლია. ყველგან დამიჯერეთ. მე დავდივარ ძალიან ბევრ ადგილებში და ყველგან მოვლენ და ყველგან გიპოვიან. ერთადერთი რაც არის გადასარჩენი საშუალება არის ის რომ სიმტკიცე.
ანუ აჩვენო შუა თითი და უთხრა შენ თუ გინდა ჩემი მიღება მუნდა მომკლა სხვა გზა არ აგაქ რა იმიტომ რომ მე ვარ თავისუფალი და მე ვრჩები თავისუფლად და შენ თუ მე ზეწოლის ქვეშ მაყენებ რომ ან ავიც რა ან არა მაშინ მომკალი პირდაპირ მომკალი არ მინდა ეს წვალებით მოკლა რომ იქ აცრა მე აცრები გამოიწვევს ავადმყოფობებს როგორც უკვე დაიწყო კორონას აცრების პერიოდში და ამაცრილებს რომ დაიწყოთ ავადმყოფობები და ეხლა დარბიან ექიმებთან და ხანძა ოპერაციებს იკეთებენ და ხანვისთან დარბიან და ხანვისთან და მე 1000 ვიცნობ ეგრეთ ეგეც ну მოკლედ პირდაპირ შეგიძლია უთხრა მომკალი პირდაპირ ვიდრე მე ნელ-ნელა სულს გამომაძრობ და აი ჩემს სულიერ ტანჯვაზე იცხოვრებ, როგორც წურველა, ხვდები? როგორც რაღაცა მაწაუკი, ხო? ვამპირი, როგორც ვამპირი. ამიტომ შენინება, შენ გადაწყვიტა, შენ გინდა დარჩები გალიაში, როგორც ის მაიმუნები და ყოველდღიურად მოგეცემა ეს საკვები და იცხოვრებ სადამდე იცხოვრებ რა, იქ მიჩა შანაკრები თუ არ მიჩა შანაკრები, 100 წელს მიახსე თუ არა, ეს შენი გადასაწყვეტია. და ადამიანები, რომლებიც თავისუფლება მოპოვებულები არიან და სურთ მათ ქრისტიანული სულის კვეთების შენარჩუნება, ის იმათ მაისე და ციციან, რომ ისინი არასდროს არ მოკვდებიან, მხოლოდ ხორციელს დატოვებენ და ამიტომ ეს ხორციელი ჯობია ადრე დატოვონ, ვიდრე ტანჯვაში ის სულიერიც დაკარგონ. ხვდები? და აი ეს არის ყველაფერი, მეტი კი არაფერი. საშიში აქ არაფერი არ არის მეგობრებო, აქ არის მხოლოდ გადარჩევა. გადარჩევა. შენ გინდა აირჩევ შენ ნებითა შენითა იმ გალიაში ჯდომას, შენ გინდა აირჩევ ნებითა შენითა და სულიერებითა შენითა თავისუფალ სიკვდილს. აი ეს არის ერთადერთი, ნუ ახლა გახვალ, სადღაცა ტყეში გნახავენ, მოგიყვანენ ყურებით, მოგათრევენ ისევ აქ და გეტყვიან, ე შვილო, შენ არსად არ აგაქ უფლება დადგომის. შენ აქ უნდა იჯდე აი ამ სისტემაში. თუ არ ზიხარ, მაშინ უნდა მოკვდე. და ესეთი რაღაცაა რა. ეხა ჯამნომ თუ ჯანმნომ თუ ჯანომ თუ ჯამალაიკამ რა გადაწყვიტა, ხო? აი ეგ როგორ არაინტერესებს, იცი? არავის არაინტერესებს ამ სამყაროში. მხოლოდ სისტემას აინტერესებს, რას გადაწყვეტს ჯამნო. მხოლოდ. და ადამიანებს საერთოდ არაინტერესებთ, არ წესიდან თავისუფალ ადამიანს საერთოდ არ უნდა აინტერესებდეს, ეხლა ვიღაცები 2 5 10 100 კაცი დაჯდება თუ არა და ჩემ ჯანმრთელობაზე იზრუნებს. ხო? ეგ ადამიანს არ უნდა აინტერესებდეს. ქრისტიანი არის ქრისტიანი, რა ჩემ ჯანმრთელობაზე ზრუნავს ღმერთი. Всё. ეს არის ყველაფერი და ეხლა ვიღაცა 100 10 1000 კაცი დაჯდა და ჩემ ჯანმრთელობაზე იზრუნა და მე რაღაცა შიზოფრენული გამოიგონა და შენს სხეულში შეუშა და ის თურმე არ გაამართლა იმან და რაღაცა ექსპერიმენტის ნაწილი რო ხარ ხო ხდებია რა და ეხლა თუ გინდა იყავი ექსპერიმენტის ნაწილი ვინ გიშლის? არავინ არ გიშლის. ხო. ეხლა აი ეს შაქარიც რომ მივიღეთ, შაქარი, ნებადართული ნარკოტიკი რომელიც აბსოლუტურად ყველასთვის ნებადართულია და აბსოლუტურად მომაკვდინებელი არის სულიერებისთვის. აი ჩაურებრივად ჭამთ. მე რა, მივაჩვიეთ. რა მოხდა? არაფერი. ეს რომ ჭამ შენ ამას და ამის გამო რომ დიაბეტი დაგემართება და ამის გამო რომ მოკვდები, მე იქ მოკითხავენ. რატომ მოიკალი თავი? შენ თქვი არა კაცო, სად მოიკალი თავი? მე არაფერ თავი არ მომიკვლევ, ჭამდი, ზავდი ნორმალურად, ეკლესიაში დავდიოდი, ვეზიარებოდი, ყველაფერს ვაკეთებდი. გეტყვიან? ე. რა გინდოდა ეკლესიაში, როცა შენს სხეულს ამით იბინძურებდი და სწორედ ამან რომ მოკკლა შენ, არ ნიშნავს იმას, რომ შენ თავი არ მოიკალი. შენ თავი მოიკალი, ზუსტად თავი მოიკალი. არსებობს გააცნობიერებული თვითკვლელობა, არსებობს გაუცნობიერებელი თვითმკვლელობა. გაუცნობიერებელი თვითმკვლელობა ასევე მკვლელობად, თვითმკვლელობად ითვლება საიქიოში. საიდან ვიცი? მე რა ვიცი, ახლა მე არაფერი არ ვიცი, მაგრამ არსებობს ესეთ ფილმი, რომელმაც განიცადა კლინიკური სიკვდილი და შემდეგ ამ კლინიკური სიკვდილის შედეგად დაწერა თავისი წიგნი და მე ამ წიგნზე გამოვიდა ფილმი.
და სწორედ ამ ფილმზეა ნათქვამი, თუ როგორ იკლავენ ადამიანები თავებს გაუცნობიერებლად. ეს არის ექიმი, ანუ ეს ტიპი, რომელიც გარდაიცვლება კლინიკურ ციკლში, არის ექიმი და გონია, რომ ძალიან კარგად ცხოვრობს და ჯანმრთელად და ხალხს შველის და ასე შემდეგ, და თურმე ძალიან კარგად კერცხობს, კარგად იკვებება ყველაფერი, მაგრამ ძალიან კარგად კერცხობს, თურმე მთელი თავის ცხოვრება თავის თავს ამყოფებს სტრესში და სწორედ ამ სტრესის ნიადაგზე გარდაიცვლება. და ზის ესე და ზის არ შველის, არავინ ხედავს, აქეთ ტლაპოში წევს რა, ანუ გარდაცვალების შემდეგ წევს ტლაპოში. ესე სიზმარია თუ რა არის, მე ფანტაზია თუ რა არის, უბრალოდ მოყვა მე რა, რა ხდება და გაიხედავს, გამოიხედავს ხალხი ტლაპოში, ზის იტანჯება, აღარ იციან რა ქნან და მოვა ეს ანგელოზები, ორი ანგელოზი ნათელი ნათელით მოსილი, ეკითხებიან ამ ხალხს, ეკითხებიან, ზოგიერთი გაყავთ რა აქედან და ეს ვერ მიხვდება რა ხდება, რატო გაყავთ ზოგიერთი, რატო ზოგი ისევ იმ მდგომარეობაში ზის და რატო უნდათ რომ ისევ იქ იყვნენ, ხო? სანამ არ მიხვდება და სანამ თმები არ გაეზდება და სანამ არ დააფიქსირებს იმას, რომ თურმე შენი ნებით უნდა მოსთხოვო ხალხს, გამიყვანეთ აქედან, თქო, გამიყვანეთ აქედან და აი დაიწყებს ესეც ეს ლოცვას, რომ გამიყვანეთ, გამიყვანეთ და მოვლენ ესენი, გამოჩნდნენ ეს ორი ანგელოზი, მიქაელი და გაბრიელი. ხო და შენმაო, წუხილმაო, ჩვენამდე მოაღწიაო და დაიმსახურეო, გასვლაო რა და გაიყვანენ ახლა ამ კაცს. ეს ავატყობს და შეიყვანენ, გიყვებეთ ახლა ამ ფილმს, რა ხდება ამ ფილმში რა. ეს ხდება რეალურ ამბავზე, რომელმაც განიცადა კლინიკური სიკვდილი და კლინიკური სიკვდილის დროს რა ნახა, დაწერა აი ერთი ერთი ყველაფერი. ხო და გაიყვანენ ვერი ამას, შეიყვანენ, ხედავს ავატყოფები შემოყავთ, თავისნაირი ავატყოფები შემოყავთ და არაფერი წამალი იქ არ არის, წყალი დგას მარტო იქ გვერდზე, გვერდზე უდევს წყალი და უბრალოდ ხალხი მოდის, ცოტა სხვანაირად ჩაცმული ხალხი მოდის ამ ადამიანთან, ეულმა ყველაფერი კარგად იქნება და მიდის მერე ისევ ყველაფერი და არაჭმევენ ამ კაც საჭმელს რა და მოშივდა ამ კაც შია იძახი შია, ეს წყალი რაც მიშველისო შიაო. ხო და ის მოვა ერთი და ყველაფერი კარგად იქნება, დააწყნარდი ყველაფერი კარგად, ეუბნებიან ესე თავზე დააცხედები. საბოლოო ჯამში ამ შიმშილისგანაც განიკურნება ეს კაცი და მიხვდება რომ კაცო მართლა თურმე თავშია და არა სხეულს რა, და რო განიკურნება ამ შიმშილისგან, მაგრამ გაიხედავს, გამოიხედავს, წამოდგება, კარგად არის, ხვდება რომ კარგად არის რა, ანუ დაელაპარაკება ერთ-ერთ იმ ნაირს თავის, ვინზე უბნება ყველაფერი კარგად არის, რა ხდებაო აქ, გამაგებინე თუ რაღაც, მეც მინდაო დაგეხმაროთო რა, კარგიაო, მოდიო, მოდიო ახლა ეს შემოიყვანეს ახალიო და ახლა ამას დაადექი თავზეო და ამას უთხარიო კარგიაო, ყველაფერი კარგად, ანუგეშეო რა ერთი სიტყვით და მოკლედ ეს კურნავე ნუგეშით ეს ხალხი. ნუ სადარიან რა, ანუ რა ადგილი არის ის, მაგრამ სადღაცა არიან რა, ანუ სამოთხისნაირი რაღაცა არის, სადაც თეთრებში დადიან ყველა და ეს დასრული ახალი შემოყვანილი ხალხი წუხან და რა, ზოგი რას წუხს, ზოგი რას წუხს, ზოგი თავის შეყვარებულს წუხს, ზოგი თავის გარდაცვლილ მამას წუხს, წუხილით შემოყავთ რა, წუხილით. და სინამდვილეში ამ ფილმში რაც შანს არის, რომ ყველაფერი ავატყოფობა გამომდინარეობს წუხილიდან, წუხილიდან და უნუგეშობიდან და ასე შემდეგ, და ეს ხალხი რომელმაც უკვე მიხვდა ამ ყველაფერს, აი ხო ხედავ, ეს ნეტაპობრივად მიახვედრებენ ამას, როგორ უნდა განკურნო სხვა, მივამერე ესეც ხალხს ეხმარება, ნუგეშის ცემს და ასე შემდეგ, ზოგიერთი ზოგიერთს არ უნდა განკურნება, ზოგიერთი ამბობს რომ დამაბრუნეთ უკან, მე მინდა რომ ისევ იმ მდგომარეობაში ვიყო და მე ამას ესე იგი თავისი თუ ყავს ვინმე, თავისი ნაცნობი, თავის ნათესავი, რომელმაც დაამსახურებინა ამ ადამიანს უკან დაბრუნება, ისევ დააბრუნებენ უკან ამ ადამიანს რა, თავის სიტუაციაში, თავის შეყვარებულთან, თავის პრობლემებში და ასე შემდეგ. ბევრს განკურნება არ სურს რა, უკან უნდა ისევ იმ ჯოჯოხეთში დაბრუნება და საბოლოოდ ეს კაცი, ნუ არიან ახლა სხვადასხვა საფეხურებია, ზოგი მხოლოდ ბიბლიოთეკაში ზის და კითხულობს და წერს, ხო? ესენი სხვა რანგის წარმომადგენლები არიან, რომელმაც უკვე ავიდნენ მაგ ეტაპზე, რომ მსახურება აღარ სჭირდებათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში ეს ადამიანი განიკურნება ბოლომდე. ანუ იმდენი ხანი დასჭირდება ამ ადამიანს განკურნება, რაღაცა ის გაახსენდება, მე დედამის შეხვდება, დედამის ეუბნება, შენ თუ ცოცხალი იყავი, მე რატო არ მეუბნო, ხო? ეგეთი რაღაცეებია რა საუბრები, რომ
იქ დედამისა რაც აქვს დარჩენილი ხინჯი, ის ამოვა გულიდან და განიკურნება აქაც და იქ ვიღაცა ნაცნობი შეხვდება, იმასთანაც რაღაც პრობლემა ქონია, განიკურნება, მე მოიკითხავენ ერთმანეთს, შე როგორ გარდაიცვალე, აი მე ესე გარდაიცვალე, შე როგორ გარდაიცვალე, მე ესე და ასე და ასე და ასე და ეს ადამიანი სანამ ამ კლინიკურ სიკვდილში მთელ ცხოვრებას გაივლის იქ რა, მთელ ეტაპებს და საფეხურებზე ავა და ბოლოს რო დაბრუნდება ხო, ან დააბრუნებენ, მოიხვეჭავს იმ მადლს რომ დააბრუნონ ეს კაცი უკან და დაბრუნდება და მე ამ ციკს უკვე დაწერს და მე ჩვენამდეც მოაღწევს. აი აქედან ვიცი მეგობრებო ეგ რომ ამ კაცს ეკითხებია რომ რატომ მოიკალი თავიო და რა მოვიკალიო თავი კაცო მეო ზექიმი ვიყავიო, საუკეთესო ჭამდი, საუკეთესო სვავდი და ხალხს ვარჩენდიო აქეთ კიდეო და არა ეგ არ არისო ყველაფერიო, შენ სამაგიეროთო შენს თავს ვეღარ ცნობდი, ანუ შენს თავს ვეღარ გრძნობდიო და მოკლედ ვეღარ გრძნობდა, ტკივილებს ვეღარ გრძნობდა და საბოლოო ჯამში მუცელში გაუჩნდა ისეთი რაღაც რომ მოკლა ეს კაცი. ხო და მე ოპერაციით გადაარჩინეს რა. აი ესეთი რაღაცეებია მეგობრებო, ჩვენ ახლა პროგრამებში რო გვამყოფებენ, ხო, აი ეს რელიგია ერთ-ერთი პროგრამა, აი უძლიერესი პროგრამა არის, რომელიც ჩადის ადამიანების თავში და უთხრას აი შენ არსებობს ღმერთი, არსებობს ბოროტი და ახლა ის გებრძვის და ახლა ის გეხმარება, როცა სინამდვილეში ყველაფერი შენი თავიდან გამომდინარე ხდება, ამას გეუბნება ქრისტე. ყველაფერი შენი თავიდან გამომდინარე ხდება, შენ გულში ჩაიხედე, შენი თავი იგრძენი და მიხვდები რომ ყველაფერი გარედან კი არ მოდის, შენშია და გაწმინდე ის ყველაფერი შენში. გათავისუფლდი ამ სისტემებისგან, ამ პროგრამებისგან, რომ იქ სადღაცა მისვლა გჭირდება, იქ ზიარება გჭირდება, იქ ზიარება ხა მატერიალურში რო გჭირდება ზიარება ადამიანს, ეს უკვე შენ თავში პროგრამა ძალიან მყარად ზის და ხარ მონა. ერთ-ერთი მონა ხარ რა, სხვა გზა აქ ახსთან და რაღაცა არ არის. ეს არის შიზოფრენია, რასაც თქვენ გიყვებიან, რომ აი ზიარება, აქ უთხრა ქრისტემ იმას, რომ ეზიაროთ. ქრისტემ რა უთხრა, იცით სინამდვილეში თავის მოწაფეებს? აი ახლა მე რასაც ვჭამო აქო, ხო? ეს შედგებაო იმ ნაწილისგანო, რა ნაწილიცო ღმერთმა შექმნაო, ეს ყველაფერი ჩემი სისხლი და ხორციაო, ეს პურიც კი ის ناقოფიც კი ჩემი სისხლი და ხორციაო, რასაც თქვენ მე შეჭამთო და გამიხსენეთო ამ დროსო მეო. ანუ ყველაფერი, როდესაც საკვები ჩადის შენ პირში, უკვე ზიარებული ხარ, იმიტომ რომ ეს არის ქრისტეს ღმერთის სისხლი და ხორცი. მარტო სისხლი და ხორცი არ არის ადამიანში, რაც არის სისხლი. ყველაფერი უნდა დააფასოთ. ა ناقოფი, ხიდან მოწყვეტილი ناقოფი, მიწიდან მოცემული ناقოფი. რა ვიცი, მოკლული ناقოფი, ხო? ჯერ ეგეთის ქრისტე არ ჭამდა ხორცს, მაგრამ თუ მოხდებოდა ისეთ შემთხვევაში, რომ ხორცი უნდა ეჭამა და მასპინძელს სხვა არაფერი არ ქონდა, ჭამდა იმ შემთხვევაში, რომ უხერხო მდგომარეობაში არ ჩაეყენებინა ეს ადამიანი. ამიტომ მეგობრებო, არის ესეთი რამ რა. თქვენ გინდათ იყოთ იმ პროგრამებში, სადაც ხართ, იყავით, არავინ არაფერს არ გიშლით. მაგრამ თქვენ თუ გინდათ რომ გათავისუფლდეთ და იგრძნოთ რა არის საერთოდ, ვინა ვარ, საიდან ვარ, როგორ ვარ, როგორ მოქმედებ, მაშინ უნდა გააკეთოთ ერთი რამ. აბსოლუტურად ყველაფერი რაც გასწავლეს არის პროგრამა, შეხედეთ რომ ეს არის პროგრამა. აბა იმის იქით გაიხედე რა ხდება, აი ამ პროგრამების იქით გაიხედე, იქით უბრალოდ, აი უბრალოდ დაუში რომ ესენი არაფერი არ არსებობს. აბა მაშინ რაღა არსებობს? ხო და მე დაინახავ იმ სამყაროს, სადაც უკვე თავისუფლებაა. და თუ გინდა რომ ამ სამყაროში იჯდე და ამ პროგრამაში და მხდლებს თავი უქნიო და მხდლებმა თავზე ხელი დაგადონ და შენ უკვე ამით განიხმრთენ უმოკლედ, მაშინ პროგრამის ნაწილი ხარ, მეტი არაფერი რა. რატო ახსენებით მხდლებს? ან არიან მხდლები, ან არიან სექტები, ერთი და იგივე პროგრამაა. ეხლა მოვიდა კიდე რაღაც ახალ-ახალი პატარ-პატარა ადამიანებთან მიდიან, იმათ რა მაგები და შამანები და თვითონ თავის თავში არასდროს არ წმუნდებიან ეს ადამიანები, რომ თვითონ შეუძლიათ და შენ შეგიძლია ვიღაცას დაეხმარო, იმ შამანსაც, იმ მღდელსაც შენ სჭირდები, ხვდები, შენი ენერგიით იკვებება, აი სად არის სისტემა და პროგრამა ჩადებული და შენ როცა აი ამ ბორკილებს გაგლიჯავ და თქვი, იტყვი რომ მე არ მჭირდებით არავინ, ერთადერთი მე რაც მჭირდება არის რწმენა და ჩემი თავი. შო, მეტი არაფერი ხალხო, აბსოლუტურად. ამას გვასწავლის ქრისტე. თუ შეგიძლია გააკეთე, თუ არა და იყავი მაგ სისტემაში. წავედი ხოლმე მე, აბა გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ხო.
განახოთ, ხო, არა, რა გემშვიდობებით, კაცო, მე უნდა განახოთ ერთი რაღაც რა. ერთი რაღაც უნდა განახოთ. წავედით, განახოთ მე ერთი რაღაც. მე არ მინახავს დღეს მთელი დღე გასული ვარ და მაინტერესებს ჩემი ლობიოები რამ ხელები გაიზარდნენ. ჩემი მარწყვები გადავრგე. ეხლა იქ მაღლა კიდე გაჩვენებთ. მარწყვი მოსარწყველია. აჰა, ესენი ნახევარი გადავრგე. ზოგიერთი გადავრგე და ზოგიერთი ეხლა უნდა გადავრგო კიდე უკვე დიდები გაიზარდნენ. აი, აქაც გაიზარდნენ ესენი, ნახე. ამოდი, ან უკვე მოსარწყველია. ორი დღე არ მივაქციე ყურადღება და წავედი, განახოთ ეხლა იქით. სად გადავრგე მე ლობიოები. ეს შევი მეუღლია. ეს კიბები მე გავაკეთე. აი, ესენი მე გავაკეთე. აი, ჩემი მარწყვები, ხედავთ? რამ ხელები გაიზარდნენ. ეს მეზობელმა რომ აჩუქა, ის მარწყვებია. კიდე არის მაღლა. აი, ესენი გადმორგე ახლა. ნახეთ რამდენია? ყველამ გაიხარა ხალხო, ძალიან მაგარია, ხო? ეხლა ამ კიბებს ვაკეთებ. აი, მართლა მე გავაკეთე ყველაფერი. აგერ ბარია, ბარით ეს ამოვიღე, ეს მიწა ამოვიღე, ესენ დავალაგე. ნახეთ რა ლამაზად დავალაგე. აი, აქ კიდე ქვებს ვაგროვებ ხოლმე მომა ყველგან, სადაც ვიპოვი ქვებს ყველგან. მანქანაში ვყრი ხოლმე. ეხლა ესენი თითქოს რაღაცა ისეთი ის არის რა, მოზაიკებივით არის საწყობილი და ოღონდ ბევრი ვიწვალე ამ კიბების გაკეთებას. პირველი კიბეებია ეს ჩემი, პირველი ჩემი გაკეთებული კიბეები. ეს ჩემი, ისა რა ქვია, აი აქ იმას ვაკეთებ, სასუქს. ხო, ეხლა კიდე რა განახოთ? საწავით და ლობიოები მინდოდა კაცო, მე ნახა საწავით. მოიცე ხალხს უნდა ვანახო ჩემი ლობიოები. ეხა სად დედაჩემმა მითხრა ხესთან ჩარგეო და ხეზე მე აცოცდებაო და აბა აი გაუხარიათ, მაგე. აი, რომ ხელები გაიზარდნენ, ხედავთ? ეხლა ამ ხეს აცოცდება. ეხლა შხვებიც გაჩვენო, მოიცე იქ ხوار გამიფუჭე. აი, ესენი აქ ჩავრგე. ყველაფერი მოსარწყველია, მოსარწყავია. ხო და ესენიც, აი ესეც გაუხარია და ეს ახლა ამოდის აქ. აქ ერთი იყო, აქ მეორე, იქით გადავიტანე, ხო? ხო, ესენი არიან ლობიოები, რომლებიც აა ლობიოები არიან. სარის ლობიოები არიან. აა ბუჩქის ლობიოები დაავთეზე ორჯერ. არც ერთხელ არ გამიმართა ბუჩქის ლობიოებში და გამანებით მეთქი თავი აღარ გავაკეთებ ამ ბუჩქის ლობიოებს. მე ეხლა ეს პირველად დავთესე ეს ლობიო. სარის ლობიო, ეტყობა სარის ლობიოს მოვწონარ მე. ხო. აქ ვიწვალეთ მეგობრებო, ნახე, აი უნდა განახოთ. აი აქ ვიწვალეთ, გავაკეთეთ რაღაცას, ვაკეთებთ ძალიან საინტერესოს და მე რომ გავაკეთეთ განახებ და ნახე ჩვენ როგორ ვცრით მიწას, ეს ხო არის რაღაცა ნაყარი მიწა ვითევ რაღაცა. ამას გავცრით, ამაზე მე ამ მიწასაც გამოვიყენებთ. ჩვენ მიწას არ უყრით, არ უყრით, იმიტომ რომ მიწას უნდა მოექცე პატივის ცემით, იმიტომ რომ მიწა არის ისევე როგორც ჩვენ ადამიანები მნიშვნელოვანი ვართ. ისევე მიწა არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ გადაღრი მადლს კარგავ ერთი სიტყვით რა. აა შორენა მაჭიარაშვილი, ბარაკა, ბარაკა, მადლობა შორენა. აი ეხლა აქ ისეთი ისენი მაქ მე. აა დარგული ნელი თესლები. რო ესენი რო გაიზრდება გაჩვენებ მაგასაც და ეს არის ნახე. აი აქ უკვე ამოსულა ეს პატარა რაღაცა. ეს არის ბარდაო, ესე მითხრეს. არა, ბარდაკი არა. გაროხი, ხო? აი ეს არის გაროხი. ეს კიდე არის, აქ არის ფრაილანდ გვაქვს. ხო, აქ არის ისენი, რა ქვია, აი ეს პატარა
პატარა არის კიტრი. აქ კიდე უნდა ამოვიდეს ცუხინი და იმედი ამოვა, იმიტომ რომ ორი ცალი ღამ მქონდა დარჩენილი ამის თესლისგან და ვნერვიულობ. გერმანიდან წამოვიღე მრგვალი, მრგვალი ისენია აბაყები და ძალიან კარგია. უნდა მოურწყა ხალხო ნახე რა დაემართა. ხო, რა ძალიან საინტერესოა. აბა სხვანაირად როგორ უნდა გაერთო ამ გალიაში. ეს არის გალია, ერთგვარი გალია, სადაც გვამყოფებენ ჩვენ და ჩვენს ამ გალიაში შევქმენ ცივს. აი, ახლა მე გაჩვენებ ჩემყავილებს. ესე იგი, ნახეთ ხალხო რაღაცა ხდება. როდესაც აღდგომა არის ხოლმე გაზაფხულზე, აი ეს ყვავილები, ხო? ყვავიან. და ესეთები არიან კიდე ყვითლები, მხოლოდ ყვითლები. იგივენაირი რა და ისინი არა მოვიდა, ანუ ესენი კი ამოდის ფოთლები, მაგრამ არის ხავს ყვავილს. ხო და არ ვიცი რატო გაიბუტნენ, აი დაბლა არიან ეგენი, ხო? გაჩვენოთ. აი ნახე, ეს ამოდის ყველგან ესენი, მაგრამ არ იბავს ყვავილს და ვერ გავიგე რა ხდება. ისინი გადავრგე მე და გამოიბა ყვავილი და მე მგონი ესენიც და გადავრგო ახლა და აი კიდე ჩავრგე ის სექტემბერას უძახიან ეს ყვავილი ჩავრგე და ამოვიდა ნახე რა კარგად. ეს კიდე ზღვები ზღვიდან წამოვიღე ეს ქვები. ხო, კიდე რა გაჩვენეთ არაფერი, მეტი არაფერი, რა ვიცი. ბაღში ბაღი მოითხოვს თავის დროს რა და ეხლა როცა გასული ხარ ადამიანი, ხო? ვინმე უნდა ყავდეს, რომ ამას მიხედოს, მაგრამ აუ, ბევრ დროს ყოველს თავისი დრო სჭირდება და ვისნა ვინმე დააკავა. აი კიდე ამოდის ეს პამიდრები, ერთ შეიძლება მაგ როდის ამოა, თავისით ამოდის, მე ამას არ თვითონ ამოდის პამიდრები რა, არ სჭირდება ამას დიდი ყურადღება. ხო და მე სარებს ვურჭობ და ამ სარებზე იზრდებიან პატარა-პატარა ჩერიპა, ვინდრები, პომიდორები რო არიან. და ის დანარჩენები არ დამირგავს, არ დამითესია. ოკეი, წავედი ახლა, მივხედე ჩემს ბაღს. გამოდით მაგ. უფრო სწორედ გამოსულებო შეიკრიბეთ, თორე ახლა გამოსული ვინც არ არის იმას რო ველაპარაკო თავში ურტყა, მაინც ვერაფერი გაიგებს ეს. ყველა ჩარჩოდან გამოსულებო. გამოდით, შეიკრიბეთ, შევიკრიბოთ ერთად. ახალი დარგული თუ გაქვს, ეგრე იცის, გაყვდება აუცილებლად მომდევნო წელს მაინც. ხო, პომიდორი? არა, პომიდორი თვითონ ამოდის, თვითონ ითესება და მე ამოდის ხოლმე და მე ხშირა უბრალოდ. ხო, წავით. კარტოფილების დავრგიარე. მე რო გაიცდებიან განახებთ.